Адгилобриви твитмартвелобис арчевнебши монацилеобас 3 миллион нахеварзе мет мокалаке шеузлия цейскоб амомрчевелта сис саболо варианти дадос. Из гадамоцмебаши 11 квалифициури субъекти монацилеобда комиссиям ყველა მათგანი შენიშნა გაითვალისწინა. Арчевнебамде арчевнебис инсцениреба мат твис винц цэлс пирвелад мисцемс хмас. Верис паркши студентебма кандидатис нацлат хмарчеул нахатеб специалурад дамонтажебул кабинаши мисцес. Ძალიან ბევრი რიცხვები და ციფრებია მოწმენამდეც კი. Ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ ამომრჩეველთა სიები უკვე დააზუსტა. 30 მაისის არჩევნებისთვის 3,554,760 ამომრჩეველია რეგისტრირებული. ცესკოს თავმჯდომარე ამბობს, რომ ეს საარჩევნო ისტორიაში ყველაზე უფრო დაზუსტებული მონაცემებია და ცდომილება 1%-ს არ აღემატება. Дублирების შემთხვევა იყო მხოლოდ 240, რომელიც გამოსორდა, ხოლო გარდაცვალებულიც, ну, რამდენიმე ათასი, რომელიც ასევე გამოსორდა. Акედან გამომდინარე, ეს ყველა ციფრი ჯამში 1%-ზე ბევრად ნაკლებია. Сиабис мониторингში ЦСКОსთან ერთად ნაციონალურმა მოძრაობამ და 11-მა ოპოზიციურმა პარტიამ მიიღო მონაწილეობა. Ამისათვის თითოეულმა მათგანმა 100,000 ლარიანი დაფინანსება მიიღო ბიუჯეტიდან. ЦСКОს ოპოზიციონერი წევრები არ უარყოფენ, რომ სიები უკეთესია ვიდრე წინა არჩევნებზე. Амис уарყოფა არ შეიძლება, потому что ოპოზიციურ პარტიებმა ძალიან დიდი სამუშაო გაუწიათ იმისათვის, რომ ყველა დარგო აღმოგვეჩინა და ცენტრალურ საარჩევნო და კომისიაზე და მოგვეტანა ნაწილი ამ დარგოებისა, რა თქმა უნდა, მოგვარებულია ასახულია სიაში, ისო რამოდენიმე ათეული გარდაცვალი აგარდაცული იქნა ამოღებული, ის რომ 125,000 დამატებით ჩანაწერი გახდა, რომ ადამიანები იმყოფებიან საზოგადოებით, ეს ფაქტი არის. Национальным мозраобам 12 партиястан ერთად მიიღო მონაწილეობა საარჩევნოების მონიტორინგში. Ჩვენს მიერ გადამოწდა 9 მილიონამდე ამომრჩეველი ქალაქ თბილისში. დღევანდელი პრეზენტაციიდან გავიგეთ ჩვენ რომელი იქნა გათვალისწინებული ცენტრალური საარჩევნო კომისიის მიერ. 14,000-მდე მკვდარისული და 112,000-ზე მეტი უცხოეთში მცხოვრები საარჩევნო სიიდან ამოღებულია. ამომრჩევლები კი გამოკრულ სიაში საკუთარ თავს არამხოლოდ ანბანის, არამედ მისამართების მიხედვითაც ნახავენ. არასამთავრობო ორგანიზაციები სიების სიზუსტეზე მანამარსაუბრობენ, სანამ თავად არ გადაამოწმებენ მათ. Ძალიან მოხარული ვარ, რამდენი ხარვეზი გასწორდა სიაში. Мохарули варим განცხადებით, რომ მხოლოდ 1%-ია სიაში ხარვეზების, თუმცა ამ ფაქტს ნამდვილად ვერ დავადასტურებთ და ვერანაირ შეფასებას ვერ მივცემთ, მანამ სანამ თვითონ ორგანიზაცია არ გადაამოწმებს სიებს. გასაგები უნდა იყოს კონკრეტული ადამიანი, რატო და მოიხსნა ამორჩეულთა სიიდან, რატო დაემატა, რატო ეთქვა კონკრეტულ მომთხოვნას თუ ეთქოდა თქვა ნებისმიერი სტატუსის მინიჭებას, რატო უნდა ყოფილიყო გასაგები ძალიან მარტივად. დაზუსტებული სიები არჩევნებამდე 2 დღით ადრე ქვეყნდება, თუმცა ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში განმარტავენ, რომ ამომრჩევლებს სიაში საკუთარი თავის პოვნის საშუალება 4-5 დღით ადრე ექნებათ.